ცოტა არ იყოს იმედგაცრუების ზღვარზე ბრძანდები ჩემო ძვირფასო იმის გამო რომ ძალიან ბევრი განსაცდელი და კივილი ნახე და სწორედ იმით დაიწყე თქვენ თქვენი შეკითხვა რომ სული მწარეაო ხა ფორმულირებაში მაინც ადამიანს ბოლომდე ვერ დაგეთანხმებით მაგრამ მე ესე ვიტყოდი მე ესე გეტყოდით რომ ცხოვრება არის საკმაოდ რუხი ამაზე მე ადრეც მისაუბრე ეხლა ბავშვობის დროს თუ ნორმალური ბავშვობა აქვს რა თქმა უნდა ადამიანს ხშირ შემთხვევაში ბავშვს გონია რომ ძალიან ვარდისფერია და ლამაზია ეს ცხოვრება მაგრამ შემდეგ როცა დრო გადის იზრდება შეიმეცნებს ძალიან ბევრ რაღაცას ამ ქვეყანაზე მერე და მერე ხვდება რომ თურმე არც ისე ვარდისფერი ყოფილა ცხოვრება რა ადამიანები სავსე არიან ათასგვარი ვნებებით ათასგვარი ცოდვებით უსიყვარულობით ამასთან მერე კონკრეტულ შეხებაში მოდის ადამიანი და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მისთვის ძალიან მტკივნეულია მაგრამ მინდა გითხრა ჩემო კარქო რომ უფალი ჩვენ ამას გვეუბნება პირდაპირ აი თქვენ ბრძანებთ რომ იმას ვეცოდებიო მე შეგატყეთ რომ თქვენ თვითონაც გეცოდება თქვენი თავი აი სული მწარეათ იმიტომ დაიწყეთ სწორედ თქვენი შეკითხვა ამბობთ რომ აი თქვენთვის არაფერი არ გინდოდა და სულ თქვენ სულ სხვისთვის გემეტებოდათ ყველაფერი თქვენთვის მინიმუმს იტოვებდით ჩემო ძვირფასო თქვენ სწორად იქცეოდით მაგრამ თქვენი შეცდომა იცით რაში მდგომარეობს იმიტომ რომ თქვენი მხრიდან შეცდომა იმაშია რომ თქვენი მხრიდან ეს რაღაცა გარკვეული სულიერი ინვესტიცია იყო და თქვენ მერე ამის მოგებას ელოდებოდით აქეთ ელოდებოდით რომ ის ადამიანებიც ვის მიმართაც თქვენ აი ესე გულღიად და თბილად იქცეოდით დაგიბრუნებდნენ აი ამ სიყვარულს აქეთ ჩემო კარგო მოდი მე შეგეკითხები თქვენ უფალს დაუბრუნდა ის სიყვარული და ის იკეთე რომელსაც ის უშურველად ესავდა რითი უპასუხეს მათ ადამიანებმა მადლიერებით თუ უმადურებით ჯვრით ცილისამებით მათრახით პანღურით სახეში ნერწყვებით ეკლის გვირგვინით ნახეთ რითი უპასუხეს უფალს ამ სოფლის სულთან შეხება ჩემო ძვირფასო იცოდე რომ ყოველთვის მტკივნეულია არა ამ სოფლისაგანი ადამიანისათვის რთულია და მტკივნეულია ყოველთვის დაიმახსოვრე ჩემო კარგო უფალი ამბობს სოფელი ბორუცა ზედას დგასო და გახსოვდეთ რომ თქვენ როდესაც სიკეთეს აკეთებთ ეშმაკი ჩასაფრებულია და მათ არ სურს შენი სიკეთე მას არ სურს შენ რომ სიკეთე აირჩიო და ეს სიკეთე აკეთო არ სურს მას ეს და ის აუცილებლად დაგიპირისპირდება შენ აუცილებლად დაგახვედრებს ის ათას დაბრკოლებას იცით რისთვის აი ზუსტად იმისთვის რომ აი ეგ დასკვნები გამოგატანინოს რომ არ ღირს სიკეთის კეთება რომ არ ღირს რომ სხვას დაეხმარო ჯობია რომ შენ თავზე იფიქრო რომ შენი თავის პატრონი მხოლოდ შენ ახარ და შენ თუ არ იფიქრე შენ თავზე ისე სხვას ყველას ბოდიში და ფეხებზე კიდიხა აი ეს უნდა რომ გაფიქრებინოს ეშმაკმა ეს არის მისი მიზანი რომ აი ეს დაგაჯეროს მაგრამ შენ თუ ეს დაიჯერე იცოდე რომ დამარცხებული ადამიანი ხარ არა ჩემო კარგო არა ამ განსაცდელებმა ამ ტკივილებმა იმედგაცრუებამ უმადურობამ ადამიანების მხრიდან შენ არ უნდა დაგაკარგინო წარმოდგენა ადამიანებზე არ უნდა დაგაკარგინო შენი სულიერი სიმაღლე შენი სიყვარული ამ ადამიანების მიმართ არ უნდა იყოს მათზე დამოკიდებული მათ ქმედებებზე არ უნდა იყოს ეს დამოკიდებული და ეს იცით რა შემთხვევაში არ იქნება ასე თუ კი თქვენ ამ ყველაფერს ღვთისთვის აკეთებთ მადლიერების ნიშნად და ღვთისადმი სიყვარულის გამოხატვის ნიშნად აი მხოლოდ და მხოლოდ ესეთ შემთხვევაში არ დაგეუფლებათ იმედგაცრუება თუ თქვენ იცით რომ ღმერთი ესეთია ღმერთი სიყვარულია გამღებია და გასცემს და თქვენც ამიტომ გასცემთ და თუ თქვენ უკუგებას არ ელოდებით
Mașin cu ene simet gătșuva arda gemarte. Deț patara canun zomire văsăs gătui de paradoxă ce mă duri pasă. Ai stored mașin, ruta șen bolom de gulțar pelihar. Ogon bolom de gulț pelihar. Sac utar tautan. Da itzi, rom srulia duangaru da gete psigetes. Da gete imit om holodrog merti ga aharu da mas miems gausu. Იცოდე რომ აი სწორედ მაშინ იღებ ღვთისაგან საჩუქრებსაც. Და თუ შენ ანგარებით აკეთებ, თუნდაც ღმერთთან მიმართებაში, რომ აი კაი ადამიანებისაგან არ ელოდები, მაგრამ ღმერთისაგან ელოდები საჩუქარს, ესეც ანგარებაა იცოდეთ. მაშინ არ მიიღებ არაფერს. ასე რომ იცოდეთ რა, რომ იყავით ბოლომდე გამღებნი. Bolumde gulțfel ni s-a cutat autanda, gaiețit bolumde, ușurvelat. Ihavit uhuni, rugurți upaliari, tavat uhui. Da uhuat gasems. Ara zomit mosah mertman madlio, mociculi gueuneva, ciuen. Mozomilat arguazeles merti, ciuen madls. Telisi uhuit guazeles, telisi sausit. Da imi zna mihedut vis ramdeni damtev nelobis unari guaks. A ise vitevt da ise vighevt mere chven am madls ghtisas. Ase rom itsode chemo kakoro mes qualaperi ese. Da ai eseti damokidebulebit iqavit upalt. Da mere as tkveni tavi shegetsodebat da mikhvdebit rom soria is qualaperi asats aketevdit. Da on angarebis gareshe unda gaaketet. Agața cine s-a rii molu din nebizgareșe. Suruar dagi paste, ta, cam cu anazi arapeli. Mai înse se unde moicse. Imitorul merti este tie. Dar mase suharie de soled mașini nemzgau sebir, merti soca ce ne se icse.